პარტიების ფინანსებს შემოსავალს ხარჯს შემოწირულობას აუდიტის ნაცვლად ღარიბაშვილს დაქვემდებარებული ანტიკორუფციული ბიურო გააკონტროლებს. ცვლილებები 1 სექტემბრიდან ამოქმედდება. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ არჩევნების წინ ეს ივანიშვილის ხელში დამატებითი ბერკეტი იქნება. დაგეგმილ ცვლილებებს ხელისუფლება ევრო რეკომენდაციით ხსნის. 12 პირობიდან მეოთხე ანტიკორუფციული ბიუროს შექმნას ითვალისწინებს, მაგრამ სააგენტო პოლიტიკური კონტროლისაგან დამოუკიდებელი უნდა იყოს. საქართველოში მოქმედი პოლიტიკური პარტიები საკუთარ ფინანსურ ანგარიშებს აუდიტის სამსახურის ნაცვლად ახლა შექმნილ ანტიკორუფციულ ბიუროს წარუდგენენ. ოფიციალური ბრძანების მიხედვით ანტიკორუფციული ბიუროსთვის წარსადგენი ფინანსური ანგარიში უნდა მოიცავდეს პარტიების შემოსავლებს, ხარჯებს, შემოწირულობებსა და საარჩევნო კამპანიის ფონდის შემოსავლებს. პოლიტიკოსები განმარტავენ, რომ ამ ფუნქციას აქამდე წარმატებით ასრულებდა აუდიტის სამსახური, რომელიც შედარებით უფრო დამოუკიდებელი ორგანოა, ვინაიდან სახელმწიფო აუდიტორს პარლამენტი ირჩევს. ღარიბაშვილის მიერ ერთპიროვნულად დანიშნული პირის დაქვემდებარებაში მყოფი უწყება კი პირდაპირ ხელისუფლების ინტერესებს გაატარებს. ქართულმა ოცნებამ და ირაკლი ღარიბაშვილმა შექმნეს კორუფციული ნიშნულობით, პირდაპირ ნიშნულობით კორუფციული ბიურო, რომელიც იქნება დაკავებული არა მაღალი თანამდებობის პირების და ჩინოვნიკების კორუფციული ქმედებების გამოვლენით და პრევენციით, არამედ პოლიტიკური ოპონენტების დევნით. ეს არის პირდაპირი დეკლარირება, ეს არის გამოცხადებული გზა, თუ როგორ აპირებს ქართული ოცნება არჩევნებამდე მისვლას. ეს პირი, რომელიც ერთპიროვნულად არის დანიშნული პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილის მიერ, ეს ცალსახად მიუთითებს, რომ საფრთხეს წარმოადგენს ოპოზიციური პარტიების დამოუკიდებელი მუშაობისთვის. აუდიტისგან განსხვავებით, რომლის შერჩევაც კონსენსუსის საფუძველია და ამტკიცებს პარლამენტს, ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელი პასუხისმგებელია და ანგარიშვალდებულია საკუთარ ხელმძღვანელის პრემიერ-მინისტრის წინაშე და ნათლად ვიცით, რა არის ირაკლი ღარიბაშვილის მიზნები ამ ორგანიზაციაში. გადმოიტანეს სხვადასხვა სამსახურები. მაგალითად, ეს არის საჯარო სამსახურის ბიუროდან გადმოიტანეს დეკლარაციების შემოწმება, ხოლო აუდიტის სამსახურიდან გადმოიტანეს პარტიების მონიტორინგის დეპარტამენტი. ანუ რეალურად ამ ორგანიზაციამ უნდა შეამოწმოს მაგალითად ღარიბაშვილის დეკლარაცია. ღარიბაშვილის დეკლარაცია უნდა შეამოწმოს რაჟდენ კუპრაშვილმა, რომელიც დანიშნა ღარიბაშვილმა. ანტიკორუფციული ბიუროს ამჟამინდელი ხელმძღვანელი რაჟდენ კუპრაშვილია. უწყების ხელმძღვანელს უშუალოდ პრემიერ-მინისტრი 6 წლის ვადით ნიშნავს, რის გამოც მმართველი გუნდის ოპონენტები მიიჩნევენ, რომ ეს იქნება კიდევ ერთი ბერკეტი, რომელსაც ხელისუფლება პოლიტიკური ოპონენტების დევნისთვის გამოიყენებს. რა შეიძლება ემსახურებოდეს ანტიკორუფციული სააგენტოსთვის აუდიტის ეროვნული სამსახურის კომპეტენციების გადაცემა? იმ სამსახურისთვის, იმ სააგენტოსთვის, რომლის ხელმძღვანელსაც პირდაპირ 6 წლის ვადით ნიშნავს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ეს იქნება პირდაპირი პოლიტიკური ანგარიშწორება. ხელისუფლებასთან დაახლოებული პირების, აი ეს კორუფციული რისკები სახელმწიფო სტრუქტურებში იქნას უნებელყოფილი და განეიტრალებული. ამისთვის უნდა შექმნილიყო ეს ანტიკორუფციული სამსახური და ეხლა აღმოჩნდა თურმე, რომ პარტიების ამას დაემატება არასამთავრობოები და ასე შემდეგ და ყველა ვინც კრიტიკულად არის განწყობილი ქართული ოცნებისა, მათ გასაკონტროლებლად ბრჭყალებში და რეალურად დასაშინებლად იქნება. ანტიკორუფციული ბიუროს შექმნა ნაწილია ევროკომისიის მეოთხე რეკომენდაციისა, რომელიც ანტიკორუფციული სააგენტოს გაძლიერებას ითვალისწინებს. ბიუროს არსებული ფორმით შექმნას არასამთავრობო სექტორი თავიდანვე ეწინააღმდეგებოდა, ვინაიდან მას არ აქვს საგამოძიებო ფუნქცია და არც ელიტურ კორუფციასთან ბრძოლის მექანიზმები გააჩნია. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ სანდოობისთვის უწყების ხელმძღვანელს პარლამენტი მაღალი კონსენსუსით უნდა ნიშნავდეს. ამ ეტაპზე კი რეფორმა ფასადურია და ჩნდება ეჭვები მის მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით. იმ პირობებში, რომ ჩვენ არ ვიცით ეს უწყება დამოუკიდებლობას გამოიჩენს თუ არა, ხო, აქ არის რისკები, რა თქმა უნდა. და სწორედ ამას დავაკვირდებით ჩვენ, თუმცა რადგან სამწუხაროდ მაინც პრემიერ-მინისტრმა დანიშნა, ხო, ამ შემთხვევაში მომეტებული რისკი არის, რა თქმა უნდა, რომ ეს უწყებაც იყოს პოლიტიზირებული. ეს რეფორმა არის, ასე ვთქვათ, არასაკმარისი და საავადოდ არაფერი მნიშვნელოვნად არ შეიძლება დადებითი კუთხე, აი შეიძლება დამოუკიდებლობის კუთხე შეიძლება უარესიც იყოს, შესაძლოა უნდა მოხდეს, თუმცა ეს არ უნდა იყოს შერჩევით თავისთავად და არ უნდა გაჩნდეს კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიტიკურად მიკერძოებული გამოძიებები ან შესწავლა მოხდება აი ამ საკითხებსთან. მმართველ გუნდში ცვლილებებს ევროკავშირის რეკომენდაციებით ხსნიან. პარტიის თავმჯდომარის განმარტებით აუდიტის სამსახურის ფუნქციის ანტიკორუფციული სააგენტოსთვის გადაცემით კანონმდებლობა კონსტიტუციასთან მეტად თანხვედრაში მოდის.
ولكن ამის გამო ევროკავშირის რეკომენდაციების შესაბამისად გადავიდა ეს ფუნქცია აუდიტის სამსახურიდან ანტიკორუფციულ სამსახურში. ანტიკორუფციულ სამსახურში კონსტიტუციასთან თავსებადობა იყო ეჭქვეშ, როცა აუდიტის სამსახურში იყო ეს ფუნქცია, იმიტომ რომ მითითებულია საქართველოს კონსტიტუციაში, რომ სახელმწიფო სახსრებს მეთვალყურეობს აუდიტის სამსახური და არა პარტიულ სახსრებს. პოლიტიკური პარტიების ფინანსური საქმიანობის გარდა ანტიკორუფციულ ბიუროს თანამდებობის პირების ქონებრივი დეკლარაციების მონიტორინგიც ევალება.